მოგაყენეთ შეურაცხყოფა თქვენ, თქვენ არ დაგჭირდება თეჯური პირდაპირ მოგაყენეთ, მაგრამ როგორც პროფესიონალი იმედი მაქვს ამ შემთხვევაშიც არ გამთიშავთ, ასე ვთქვათ. არა, გიპასუხებთ. პირდაპირ თეჯური, მაგრამ ეხლა ისმის კითხვა, რომ რა შემთხვევაში უნდა მოვალე იქნებით, რომ გამთიშოთ პირდაპირ ეთერიდან, როგორც ჟურნალისტი, როგორც პროფესიონალი და როგორც ნორმალური ადამიანი. აი, რა შემთხვევაში ეხლავე განახებთ მე სულ რამდენიმე ფრაზაში. შვილმა ჩემო, ქართველმა მართმადიდებლო, მე თქვენ მოგიწოდებთ, რომ ყველანი შეგუშდეთ ერთად, მოხვიდეთ, ეზიაროთ ერთი კოზით. არ არსებობს კორონავირუსი, ყველანი ეკლესია ეფში სახში არავინ არ დარჩეთ. გაქთიშავთ, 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 გაქთიშავთ. გაქთიშავთ. უნდა აქ შემთხვევაში. გასაგებია, რასაც ამბობთ. პოლიციაც უნდა მოვიდეს და დამაპატიმროს მე. გამიგეთ და მე თუ მთიშავ ასე ხო. ჩვენ სასულიერო პირებს რატო არავინ არ თიშავს და რატო ხდება ტირაჟირება? მაგათი მე არ ამოწოს ეთერში. საშინელი მისი რა ქვია? პანდემიის დროს საფრანგეთში არის მკაცრი კარანტინი, რომელსაც იცავს ყველა, რომელსაც ესე იგი ხელისუფლება ზედამხედველობს და მაინც დღეში იღუპება 700-მდე ადამიანი. უამრავი დაიფიცირებული არ და მთელი არის ერთად არის შეკრული და ცდილობენ რომ დაეხმაროს ერთმანეთს და დაიცვან ეს კარანტინი, რადგან რომ არ არსებობს სამალი. ბატონონიკა, ერთადერთი საშუალება არის, ერთადერთი საშუალება ისტორიულადაც და ეხლაც არის კარანტინი და ჩვენ რას ხედავთ? ჩვენ ხედავთ, რომ ეკლესია რჩება თავის ფანატიკურ პოზიციებზე, სახელმწიფო არის დაბეჭავებული და ხალხი მაინც იკრიბება, ეზიარება ერთი კოზით, თუმცა უკვე შეკრება დამღუპელი და ფაქტიურად ეკლესია წირავს ხალხს დასაღუპად. ეს არის სიყვარული ქრისტიანული, ეს ამას გვასწავლის ქრისტე, ვინც კი ოდნავ ქრისტეზე რაღაცა გაუგია ინფორმაცია, ამას წარმოვიდგენს, რომ ქრისტე გვეუბნება, რომ საშინელი პანდემიის, გლობალური პანდემიის დროს 2000-მდე ადამიანი დაიღუპა ამერიკაში უმდიდრეს ქვეყანაში და საცოდავ საქართველოში, რომელსაც ეპიდაფეთქება ელოდება, უნდა შევიკრიბოთ ერთად, იმიტომ რომ არაფერი არ მოგივა, ამას გადაგებენ ხადაგებს თვითონ კათოლიკოს პატრიარქი, მთელი სინოდი, სამღვდელოება, 1-2 მღვდლის გარდა, რომლებიც ხმას იღებენ და მე ვიტყოდი რომ თავს წირავენ და ამაზე უნდა ვილაპარაკოთ. ასეთი საშინელი პანდემიის ეხლა აქ უყურებ ჩემი თვალით, მაგრამ რა საჭიროა აქ ყოფნა ინტერნეტით, ტელევიზიით, ყველა შეუძლია რომ ეს ნახოს. ფეოდალურ პერიოდში ხო არ ცხოვრობ? დაბეჭავებული სუფლება აქეთ ეს მისთავში ჟურნალისტებს, როგორც ეს იუსტიციის მინისტრი წულუკიანი და პროვოკაციით და ასე დემაგოგიით ეუბნება, რომ თქვენ რა გინდათო, პოლიცია უნდა შევიდეს და ქეჩოთი გამოიყვანოსო? ვინაობს ამას? მაგრამ აი რა უნდა ქნას, ბატონო ვასილ, მოდით ერთი წამით გასაგებია, აბსოლუტურად გეთანხმებით, მხოლოდ მაგაზე ვსაუბრობთ, რომ ამის ტირაჟირება რეალურად, აი თქვენ მართლა უწოდეთ, რომ ეროვნული თვითმკვლელობისკენ მიყავს ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას, ახლა ეს შეიძლება ცოტა უტრირებულია ჩემი შეფასებით, მაგრამ მართლმადიდებლური ეკლესია თუ თვითმკვლელობას აკეთებს რეალურად, ასეთი ძიმე შედეგები თუ იქნა მართლმადიდებლური ეკლესიის ბედი ამ ქვეყანაში ძალიან უცნა, მე როგორ გითხრათ, ვერ ძალიან ცუდად წავა და ეს არ არის ამ ღვლების, პატრიარქის, საპატრიარქოს საკუთრება, ხო? ეს არის ქართული ისტორიული ინსტიტუცია და ამასაც სერიოზულ პრობლემას უკვე თვითონ სინოდი 40 კაციანი დაჯგუფება ფანატიკოსების, როგორც თქვენ თქვით. სინაგან საქმეს და არის მინისტრი, არის შეშინებული უპასუხისგებლო. მე ვიტყოდი არაკაცი პირდაპირ რა განცხადებებსაც აკეთებს და პირველი პასუხისგებელი არის წესრიგზე ისეთ რეგიონებში, სადაც არის კაცრი კარანტინი გამოცხადებული. მარნეულში დღეს ცაგერში და ლენტეხში ეკლესიები არ არის დაკეტილი. მარნეულში იქ დადიან ჯარისკაცები, საშინელი კარანტინია, ავტომატებით ათამაშე მეკუნთებს, მაგრამ ეპისკოპოსი გრიგოლ ჯანგის, გიორგი ჯანდელინი არ კეთავს ეკლესიებს და ეს არ გასულა სხვათაშორის ჩვენ მასმედიაში. მაგრამ ესე იგი რუსეთის ეკლესიამაც ამ ნამუსგარეცხილმა ორგანიზაციამ არ გაწირა თავისი ხალხი და ჩვენი ეკლესია არ კეთებს. ეუბნება რომ მარტო
აღდგომას კი არა, აი მიტროპოლიტი ნიკოლოზ ფაჩუაშვილის ინფანტილური ასე თქვა არამზადა პირდაპირ მოუწოდებს ხალხს სიკვდილისაკენ, ხომ? ეს როგორ შეიძლება? ფაქტიურად ესე იგი ვერ ვაკონტროლებს. რატომ ხდება ეს? ხო შეიძლება, ხო არ შეიძლება, ბატონ ბასილო, რომ ეს არ ესმოდეთ. აი რას ნიშნავს? რატომ ხდება ეს? რას იგიჟია? მოდი ასე ვთქვა, არც ინფანტილიზმი. აი რას იგიჟია? რატომ ხდება ეს? ლოგიკით ვერ მიხვდებით მაგას, ლოგიკით ვერ მიხვდებით. რას აკეთებენ ესენი? თან მარტო თბილისში ხო არა? თელ საქართველოსში ეკლესია დაიწყო ადამიანების ხოცვა. გამიგეთ რას მე ხოცვა რას ნიშნავს? კორექტულობაზე კი არ მოგიწოდებთ, უფრო ადეკვატურად შეეფასოთ. აი ხოცვა რას ნიშნავს? რატომ ვამბობთ ამას? ეს არის ადეკვატური შეფასება, რომ ხოცვა არის. ადამიანები მოდიან და ინფიცირდებიან და ეს უნდა ქრისტეს? ესე იგი ადამიანის შემდეგ აი ერთიანი ჯვარზე კოცნები იყო სხვათა შორის ტელე პირველი სიუჟეტში და მერე ჩვენ გავიმეორეთ და მეორე დღეს უკვე დაიწყეს ამ ჯვრის გაწმენდა და ისე ემთხვიეთ ამბობდნენ აი კოუსთან დაკავშირებით ერთკოუზიანობასთან დაკავშირებითაც არის პრობლემა როგორც იცით ნუ აკვეთით თქვენ სახელმწიფო გამოსავალი რა არის თქვენ ნუ აკვეთით ამ ხელისუფლების პროპაგანდას რო არა დისტანციას იცავენ არა წმინდავის არა არ აყვები ნამდვილად არ წარმომიდგენია არ წარმომიდგენია ბასილ რომ ვინმე დისტანცია სადმე დაიცავს ქართველი წირვაზე მithumetes ეგეთ რამე არ წარმომიდგენია ნიტვილს აპირებს ჩვენი ხელისუფლება და თქვენი ტელევიზიაც ამას აყვა ანუ რეპორტაჟულად გააკეთა და რას აკეთებს ეს ტელევიზია ეს დაბეჭავებული ხელისუფლება და შეშინებული ხელისუფლება კონცენტრირდება აღდგომაზე თითქოს სხვა დროს არ იკრიბებია, ხვალ არ შეიკრიბებიან ზეგ, დიდხუ ჩაბაც, ზობა, ლოცვებზე მარტო აღდგომაზე და თან განა აღდგომაზე არ შეკრებაზეა ლაპარაკი, რომ კომენდანტის საათს არ დაარღვევენო, აცხადებს ეს ბეჩავი გომელაური და ესე იგი და შეიკრიბებიანო ეს მოვილაპარაკეთო ჩვენო მისი მოდი ბატონ ვასილ რო ის ვისაც ნანახი არა აქვს რომ შევახსენოთ გომელაური და წულუკიანი წულუკიანი გასაგებია რა სამოსო ქეჩოთი ვერ გამოვიყოთ მოდით გომელაური სინქრონი ვნახოთ რას ამბობს და მე რა გავაგზელოთ საუბარი მე ისე და ცოტა ბოლომდე რო გითხრათ ახლა შევჭერდით საპატრიარქოსთან რომ ესე გადავწყვეტ არ ვარ თუმცა დაწუნებული ვარო შევჭერდებით ისე რომ ახს კანონი დაერღვეს და თქო ვისაც უნდა თქო მოვლოცველები მოწუნეები მოვიდნენ ჩვენი მოქალაქეები და ილოცონ ალბათ შევჭერდებით ისე რომ არ დაღორღოთ კანონს არც ჩვენ და არც ეკლესია თუ დაარღვევენ კანონს კანონს ესენი არ არღვევენ ყველაზე კარგად იცავენ მერწმუნეთ თუნდაც ეკლესიაში იმ დისტანციას ასაც თუნდაც ჩვენ ახლა გარგოთ სამწუხაროდ და ესე ვარ ესე ხო არჯან კი კომენდანტის საათის მნიშვნელობა არის კომენდანტის საათზე თუ იქნება თქვა 6 საათზე რომ აღარ გამოვიდნენ გარეთ ასეც იძახდნენ ჩვენი სასულე პირები რომ შევიდნენ თქვა გამოვიდნენ გარეთ ანუ ეს არ უღო იქნება თქვენი საათზე კანონით შევთანხმდებით საპატრიარქოსთან თუ შევთანხმდებით რომ იქნება მასე თუ არ შევთანხმდებით რა თქმა უნდა ყველა მნიშვნელობა არ იქნება ეს თვითონაც მოუწოდებენ მეუფეები და დაჯანიმდებით და ნუ დაარღვევთ კანონს ესაც შენ პასუხი თქვენ საუბრობთ და თქვენს გვერდით აფანჯარაში გადის კადრები, სადაც ჩანს მრევლი შეკრებილი ტაძრებში, ეზოებში. სამ პირზე მეტი ადამიანის შეკრება კანონით არის დაუშვებელი. მაშინ პირდაპირ თქვენ საიდგნი ყავთ საუბარი, გინდათ დასვათ კითხვა, უნდა შეიჭრას პოლიცია ეკლესიაში, დავასრულებ პასუხს თუ შეიძლება. არ მიკითხავს მე ეს, უნდა შეიჭრას თუ არა. მოლაპარაკებები მიმდინარეობს საპატრიარქოსა და ხელისუფლების შორის. შედეგი რატომ არ არსებობს ამ დრომდე, რომ კომპრომისზე წავიდნეს? ენაზე ტრენდი გაქვთ ის მე რასაც გატყობთ რომ პოლიციას უბიცკოდ შეიჭრეს ეკლესიაში. აა რუსთავი ორის კადრებიც კი გამოვიყენეთ ფლად ისეთი რამე თქვა წულუკიალმა. ბატონ ბასილ, აი ამ ორი განცხადების კომენტარი მინდა ეკლესიის მხარეს თავი დავანებოთ. სახელმწიფოს მხარეს სახელმწიფო რას ამბობს ამით? სახელმწიფო ამბობს რომ არ ვარსებობ. ერთად შეიკრიბონ ღამეო ამას ამბობს იმიტომ რომ ისიც ვერ მოილაპარაკეს ამ უსუსურებმა საპატრიარქოსთან რომ დილას გადაეხადათ ანუ ამაზედაც უარი უთხრა საპატრიარქომ არის თავის ფანატიში გაჯიქებული როგორც სახელმწიფო სახელმწიფოში ეხლა რაც და ნუ ეხლა რა თქვა იმან წოლუკიანმა ეხლა უყურეთ თქვენ არის პანდემია ხო არ ორ სიტყვაში ერთხელ ხო არ შეგახსენეთ
თქვენ არ გეუბნებით ხო ამას ხომ მოვილაპარაკეთ? დიახ. ასე თქვა ხო ხო რომ პანდემია იხოცება ხალხი იხოცება ეს ელოდება საქართველოს და ამოცანა არის რომ მაქსიმალურად ნაკლებად შეეხოს და წულუკიანი რას ამბობს რომ თუ პოლიცია მიდის და რესტორანში ხალხს ხოცავენ მივა დაიჭერს ხო და თუ ეკლესიაში ხოცავენ თავს პოლიცია თქოს ო ეკლე მამოვება თქვენ ხოცავთ ხოცავენ ნუ გამოვიყენოთ მამა ვასილ ძალიან უტრირებული არ არის ხოცავენ ანუ სასიკვდილო საფრთხეს უქმნიან მოდი ასე ვთქვათ ხო ამას გულისხმობთ ხოცავენში რომ სწორად იქნეს გაგებული არა მე რაღაც გულისხმობ იმას ვამბობ რომ ხოცავენ ხოცავენ იმიტომ რომ ევრი ადამიანი არის უსიმპტომო, დაიფიცირდება, ვერ გაიგებს და დახოცას თავის ბაბუას, დედას და მამას და ავადმყოფ ადამიანებს. როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა? აი თქვენ დაუკვირდით, ანუ მე თქვენ სწორი შეგვიყვანოთ. ანუ გამოსავალი რა არის? აი თუ ყოვზებს ვერ შეცვლიან, ასე შემდეგ, როგორც ყველა ეკლესიებმა კარები რო დახურონ, პირველად თქვი ეს დაახლოებით თვენახევრის წინ და ლამი შემაჩვენეს არისი ვიღაცაებმა ეკლესიამ რო კარი დახუროს და ადამიანებმა სახლში ილოცონ და თუ ვინმეს უნდა დისტანციურად წირვები ჩაატაროს რა ვიცი YouTube-თან ტელევიზიით რა ეს არ არის შესაძლებელი ეს რამე კანონიკას არ ღვევს როგორ ხდებოდა საუკუნეების წინ შავი ჭირის ეპიდემიები რო იყო ეკლესიები რა შრებოდნენ აი ეს რო მითხრათ შეიძლება ხო და მაგას გეუბნებით რომ ეკლესია პირველად კი არ ხდება ეპიდემიას ესენი არიან გაუნათლებელი ფანატიკოსები თან ისეთი რომ ხედავენ რომ გაზდით ყველაფერი გავიმეორებ რომ მარნეულში არ დაუხურავთ ეკლესიები რაც არ უნდა თვალები აბრიალოს გახარიან და თქვას რომ ჩვენ ისეთი каранტინი გვაქვს ჩვენ ესეთი каранტინა პირდაპირ დაუსვეს შეკითხვა რომ აბა რას აპირებთ მაშინ იღრინება რომ მე მაგ კითხოზე პასუხს აღარ გავცემ ეგ არის მთავარი პრობლემა ალში იყრება ინფექციონისტების სიცოცხლის გაწირვა. ისინი სიცოცხლის წირავენ და რა, მაინც ეკლესია, მაინც ხალხი იყრება, არ არის каранტინი. ეხლა ეკლესია რას ფიქრობს? მე ბევრი ძველი წერს და ასევე ფიქრობს, მაგრამ ეშინიათ, რომ არ გააგდონ ეკლესიიდან. მეორე საკითხია, რომ გლობა ის არის, რომ დადო თავი, მით უმეტეს პანდემიის დროს. არ უნდა აბა მაშინ რაღა, ბევრი ადამიანი ხო შეიძლება რომ დაიხოცოს რა დადგენილებაც მიიღოს სინოდმა რომ ეს ქრისტეს ღალატი არის თუ არ მოვადა რიტუალებს არ შეასრულებს რასაც აცხადებენ ჩვენი მიტროპოლიტები იობი, დანიელი, ნიკოლოზი, იოსები, გერასიმე, ანტონი და დანარჩენი არამზადები ეს ქრისტიანობა არ არის ეს არის მოლოქის რელიგია რომელსაც უნდა ადამიანების სხვებს შეწირვა არანაირი რიტუალი ქრისტეს არ უნდა ჩვენგან. ქრისტემ ჩვენ გვითხრა, რომ შეიყვარეთ ერთმანეთი, როგორც მე შეგიყვარეთ. ქაებრივი სიყვარულით და სხვები ესე გიცნობენ. ასევე ქრისტემ მიტროპოლიტი დანიელი აცხადებს, რომ თუ ავატახარ, მოდი ეკლესიაში და განიკურნებიო. არა მარტო განიკურნები, გახვალ და რაღაცა სხივებს გაასხივებო. ანუ აბსოლუტურად რაღაცა აბსურდში ვარ და სხვებს განკურნაო. მაშინ როცა ქრისტე გვეუბნება რომ ნამდვილად ითხოვს შუა საუკუნეების განვითარების დონეც არ არის ეს განცხადება ცხადია როგორ ხდებოდა აი შავი ჭირის ეპიდემიების დროს ან რაღაცა სახადების ეპიდემიების დროს საქართველოში ისტორიულად ეკლესიები იკეტებოდა რა თქმა უნდა იკეტებოდა საქართველოში რუსეთში და სხვაგან მე იცით აი აგერ პატრიარქი ლეონიდე გარდაიცვალა ქოლერით უპირველეს ყოვლისა ხომ კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე ხო რისკი ჯგუფში არის არა მოწყვადი ადამიანია ასაკისა და ჯანმრთელობის გამო არც იმას არ უფრთხილებიან არც საკუთარ თავებს არ უფრთხილებიან საკუთარ იმას არ უფრთხილებიან ოჯახებს და მშობლებს და ადამიანებს ეს ხო ვირუსი არის და გავრცელდება ესე ხო და მე ასევე ვირო ხო მაგრამ თავი ის არის რომ ქვეყანა შეიძლება კატასტროფის წინაშე დადგეს ვინმის გაუფრთხილდება ერთი საკითხია მაგრამ ეს ქვეყნის უსაფრთხოების საკითხია ხა საბერძნეთში აგერ ვკითხულობ მაგალითად მიტროპოლიტი დააკავეს იმიტომ რომ წირვა ჩაატარა როცა ეს აკრძალული იყო მიტროპოლიტი დააკავეს საბერძნეთში სულეთ სერიოზულად ხა საბერძნული მართლმადებლური ეკლესიაც ბოდიში მაგრამ არავის ნაკლები არ არის ანუ უნდა დაიხუროს ეკლესია
ეს არის გამოსავალი, მაგრამ ეს არ ხდება. ეხლა თავმდებანებოთ ეკლესიას. სახელმწიფომ რა უნდა გააკეთოს თქვენი აზრით? ეს რაც მოვისმინეთ, გასაგებია რომ კატასტროფაა. რას თავაზობთ თქვენ სახელმწიფოს, როგორ უნდა მოიქცეს ის თქვენი აზრით? მაგას გეგეთვით, აუცილებლად უნდა დაიხუროს კარანტინზე უპირველეს ყოვლისა მაგათვის, მრევლისთვის, ადამიანებს და ელი სახელმწიფოთვის დღესვე უნდა დაიხუროს და ეს მიტროპოლიტები მოგვიწოდებენო ჩვენ უფალთანო დისტანცირებასაც არ გავაკეთებთო. აი მიტროპოლიტი იოანე გამრეკელი ამბობს ამას და პირიქითო აღდგომას კი არა, მნიშვნელოვანია დიცხუშაბაც მოხვიდეთო. მიტროპოლიტი ნიკოლაზი ამბობს და ასე შემდეგ. ანუ პირიქით სოციალურ ქსელებშიდაც ვრცელდება ეპარქიების განცხადებები, რომ აი მოდით მუგეშინიათ, ესე იგი ვირუსის თქვენ განიკურნებით რაღაცა აბსურდულ ფეოდალიზმში ვარ, მაგრამ თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ ფეოდალიზმის პერიოდში, როცა ყოველდღიურობა იყო თითქმის ეპიდემია, ხო, ეკლესია თვითონ აკეთებდა კარანტინებს. აი პატრიარქმა ნიკონმა თვითონ გააკეთა ეს კარანტინი, მაგრამ მე მინდა თქვა, რომ კიდე პროცესებსაც მართავდა რაღაც თვალსაზრისით, პირიქით ეხმარებოდა სახელმწიფოს კარანტინის ორგანიზებაში, ანუ მრევლთან კომუნიკაცია ჰქონდა იმგვარად, რომ დამორჩილებოდნენ რაღაც წესებს, ანუ პირიქით ასე მოქმედებდა ეკლესია მაშინ. ხელისუფლება ვერაფერი ვერ გააკეთა. ხელისუფლება დაამცირა, დააბეჭდა და ფაქტიურად რასაც ლაპარაკობენ, რომ აი ჩვენ ეს გავაკეთეთ, ის გავაკეთეთ, წყალში იყრება ყველაფერი. მე ახლა მინდა თქვა, რომ ბევრი კიდე მთელი რაოდენობის რიგი სასულიერო პირებისა, მაგალითად ჭყონდიდელი ეპისკოპოსი გრიგოლ კაცი არის პროფესიით ექიმი. კიდე არქიმანდრიტი ადამ ახალაძე ექიმი. არიან ბიოლოგები, მონაზონები, არიან კიდე რამდენიმე ექიმი. მაგათ ჩემზე კარგად იციან და თქვენზე კარგად ეს ვირუსი რა არის და ასეთი საშინელი პანდემია რო არის. მე მინდა რომ მოუწოდო ეპისკოპოს გრიგოლ კაციას, როგორც ექიმს, როგორც სასულიერო პირს, მოუწოდო ასევე ახალგაზრდა მღვდლებს. აი თქვენ ხო ხალხი ხართ არა, თქვენ ხო ჯერ არ გაფუჭებულ ხართ. დაკეთეთ ეკლესიები თქვენ თვითონ. და ბევრი რო იქნებით, ვეღარ გაგაგდებენ იმიდან ეკლესიიდან. დაკეთეთ დღესვე, რა მოხდა? არაფერი არ არის ეს. არაფერი არ არის. აი ახლა მე გეტყვით, რას აკეთებ ჩვენი ეკლესია? მეოთხე საუკუნეში იყო ესეთი მოვლენა, ძაფ მოწამეები. ქრისტიანებმა რო გაიგეს, რომ მოწამეები ის გვირგვინი დიდია უფლის მიმართ, თვითონ მიდიოდნენ რომელ ჯარისკაცებთან, სხვა წარმართებთან, შეერაღებულებთან და იწევდნენ, ლანძღავდნენ და ეუბნებდნენ, აი მე ქრისტიანი ვარ, მომკალი, რომ მოეკლათ იმას. ეკლესიამ დაგმო ეს პრაქტიკა ძალად მოწამეობისა, რომ სპეციალურად ეკლებინა თავი. ამას აკეთებდნენ დონატისტებია პრინციპში, ხო? აი დონატისტები აკეთებენ ესეთი ერეტიკული მიმდინარეობა, მწვალებლური და ასევე რამდენიმე მართლმადიდებელი ქრისტიანების და ეს დაგმო ელვირის ადგილობრივმა კრებამ, ეს დაგმო ნენსერიუსმა კართაგენის ეპისკოპოსმა მეოთხე საუკუნეზე და ეკლესიის უძესმა მამამ წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყვილმა. აი ჩვენი ეკლესია ასევე მთელს ხო უბედურებასთან და უსაზრო ფანატისტთან ერთად ვარდება დონატიზმის მწვალებლობაში. ეხლა საქმე რაშია, რომ რას გელაპარაკებით? ეს ხო არ ესმის ხალხს, მრევლს არ ესმის. ეს კადრებშიც ჩანს, რომ მრევლი არის ზომბირებული ამ შხამით, ანტიქრისტიანული შხამით, რომელსაც ეკლესია უდევს და დედებს და მამებს საკუთარი შვილები მიყავთ სასიკვდილო საფრთხის ქვეშ. ეგენი რომ ნორმალურად აზროვნებენ, მაგას ხარ გააკეთებენ ზედამთვარე ამოზდით? თან საკუთარ იმაზე შვილებზე, ხო? ხო და იმ ღდლებს, ვისაც ეს ისმის, აუცილებლად უნდა ინიციატივა გამოიჩინონ და დაკეტონ თვითონ. უნდა დაკეტონ თვითონ ეკლესიები. და ეს რიტუალები, ყოვზი, ლოცვები, ხატზე მთხვევა და ასე შემდეგ, ხო, ეს ქრისტეს არ ჭირდება? ქრისტეს გულით კი ვარო ჩვენ ამ დღეში ვარ, რომ არის საფრთხე და მაინც უსრულებთ რიტუალებს. ვინმე წარმოუდგენია, რომ ქრისტე ღრუბლებზე ზის და ამოწმებს იქა, რომ აბა შენ მოხვედი რიტუალზე, შენ ეს გამიკეთე, რატო არ დავირუსდი? აბა მოდი, ესე შეიძლება, რომ ვინც ოდნავ ქრისტეს იცნობს, რომ მას ეს წარმოიდგინოს? აი რაშია საქმე? იმიტომ რომ ეს ღვთაებრივი სიყვარული რაც არის ერთი წამი,
მათქმინეთ, ეს არის მნიშვნელოვანი, როცა სიყვარულზე ლაპარაკობენ. გისმენთ, ბატონჩემო, გისმენთ. უნდა გვიყვარდეს და იმ როგორც იმან გითხრა, რომ ერთმანეთი შეიყვარეთო. აი ახლა რა შეიძლება საქმე, რომ ქართულ სახარებაში ეს არ ჩანს. ჯერ კიდე ჩვენმა წინაპრება გიორგი ექვთიმე აღუნელმა არაზუსტად თარგმნის. არც ლავურ სახარებაში არ ჩანს ეს. იქ არის აი ეს ცნობილი დიალოგი. სამჯერ ეკითხება ქრისტე მოციქულ პეტრეს, გიყვარვარ მე? ისე უნდა მიყვარ. მე კიდე ეკითხება, ცოტა უცნაურია რატო ეკითხება? აქ ციფროლოგია კი არ არის, ან ეს რაღაცა სამი რიტუალი ჩვენ ღვთლებს ქონიათ, რომ სამჯერ უნდა იკვინონ ეგზე, სამჯერ გადააფურთო რაღაც. აქ არის რა, სინამდვილეში რომ დაინახოთ ბერძნულ სახარებაში რა წერია. ქრისტე სხვა რამეს ეკითხება და პეტრეს არ ესმის. ქრისტე ეუნება რომ აღაპეზე ეუნება რა, აღაპას მე. გამიგეთ რა შეიძლება? აღაპე. დიახ. არი უმაღლესი, აი ეს ხვდა ებრივი. მეგობრული სიყვარულეა ხო, აგაპე ხვდაებრივი, დიახ. ფაებრივი სიყვარულე და კი და პეტრემ უნდა უპასუხოს ლოგიკურად, რომ აგაპოსე ხო? და დასუხობს რომ ფილოსე, ანუ ქრისტე აგაპეზე ელაპარაკება და იმას არის და ფილოსე ეს სიყვარულზე მესმის. ფილია არის ანუ არასწორად გაგებული ღმერთის სიყვარული მრევლისგან გასაგებია, შეიძლება ცდებიან, მაგრამ სინოდმა ილაპარაკა ამის თაობაზე. მთავრობის წევრები ამბობენ, რომ ჩვენ არ წავალთ, ანუ ირიბათ ამბობენ, რომ არ წახვიდეთ, მაგრამ პირდაპირ ვერეუბნებიან, რომ უსახვალთ, ამბობენ, ჩვენ არ წავალთ. ტელევიზიიდან ვადევნებ თვალყურს, ანუ რეალურად დაშვება ხდება, რომ რაღაცა იქ იქნება და შევხედა. ა ვინ უნდა თქვა ეს? ანუ ამ თავრობის წევრებს არავითარი ის არ აქვთ. ეხა გავლენა არ წახვიდეთ რომ თქვას, ეს უნდა თქვას კათოლიკოს პატრიარქმა. რას ველოდებით? რა მოლოდინები გვაქვს და სწორედ ასკვნა მაქვს თუ არა რომ კათოლიკოს პატრიარქმა უნდა თქვას რომ ეს არა, იჯექით სახლში, ილოცეთ. მაგალითად რამდენიმე წლის წინ თქვა რომ სანთელი დაანთეთ ფანჯარაში. აი რამემს გავსი რო გითხრას და სახლში დაგხვდეს და რიტუალიც იყოს და აი რაღაცა ისტორიული კადრი მივიღოთ, როგორც მაგალითად რომის პაპის კადრი იყო ცარიელ მოედანზე, დუომოზე, თუ არ ვცდები ლოცვა, ხო? აი რაღაცა ეგეთი რომ გავაკეთოთ, პირიქით კიდე უფრო უკეთესი და სიმბოლური, პირიქით უფრო საინტერესო. არ იქნებოდა უპრიანი, ბატონ ბასილ, როგორ ფიქრობთ? ამათ ლოლიავი არ ჭირდებათ, იმიტომ რომ სამწუხაროდ ეკლესიას და მრევლს არ ესმის არგუმენტები, ლოგიკური არგუმენტები არ ესმის. თავისი ლოგიკა აქვს. თავისი ლოგიკა რო არ ქონდეთ, ხომ? მაშინ საკუთაშვილებს ხარ მიიყვანდნენ და საფრთხის ქვეშ არ დააყენებდნენ. მე ამ აღაპეს მინდა და დავანებოთ, ის ხალხი იღებს და მოუწოდებს, მოდითო ბატონ ბასილ, მრევლზე ვერ გავაკეთებთ მაინც და მაინც აქცენტს. იმ ადამიანებს, ვისაც სწორად თუ არასწორად შეცდომებით თუ ნაკლებად შეცდომებით, ჯერათ ბოლომდე, მას ჯერათ მაგალითად რომ ღმერთი დაიცავს ვირუსისგან, ნუ არსებობს ესეთი რწმენა ადამიანებში, ხო? დავანებოთ, ეს მოცემულობითი რაღაცა არის, ხო, ფაქტია. ეს არის პრობლემა, რომ მეოცე საუკუნეში არ უნდა დაიჯეროს ესეთი რამე. მე მინდა მაინც დაუბრუნდე იმას, რომ აი ამ ღთიურ სიყვარულზე, ღთიული სიყვარულითო გიყვარდეთ თქვენი მტრებიცო, აღაპეს ხმარობს. აი მტრები გიყვარდეთ არც ფილიას და არც ეროს და არც ორგეს და ასე შემდეგ. ანუ ასეთ ღთიურ სიყვარულზე გვეუბნება და აი ასეთი ქრისტე წამს ახლა ჩვენ ეკლესიას, თუ წამს მოლოქი, რომელიც ითხოვს ადამიანების ხელშეწყობას და მაგას აღასრულებენ, მაგას აღასრულებენ. ეხლა რაც შეეხება გადავა ხელისუფლებაზე, ხელისუფლება უბრალოდ ლოყებს ბერავს დემაგოგს, რომ ვითომ ესე იგი აბოხებს ხმას, როცა არის ჩმაპატი და ჩასრული ამ პანდემიის დროს, ვერ ასრულებს საკუთარ მოვალეობას, გამოდიან ეს მინისტრები და რაღაც სისულელს ლაპარაკობენ, ჟურნალისტები ნახეს დაბალიღობე და იმათ ასე თქვა ეაგრესიულებიან და ვერაფერი ვერ მოილაპარაკეს. მინისტრის მოადგილე შინაგან საქმეთა საბანაძე ამბობდა რაღაცა ტერმინით, რომ აი ჩვენ რაღაცა ისე გვაქვს ტრანზაქციები გვაქვს საპატრიარქოსთან, არც იცის ის ტერმინები ასე უნდა იქცებოდეს პანდემიის დროს შინაგან საქმეთა სამინისტრო, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ამ შხამით მოწამლულია ყველა, პოლიციაც მოწამლულია. არ დაემორჩილება პოლიცია, ჯარი არ დაემორჩილება, ამისიც ეშინია ხელისუფლებას და ეს რას არ დაემორჩილება? აი რა საჭიროება შეიძლება იქნეს ჯარის და პოლიციის
იცით რომ თუ ადამიანები შეიკრიბნენ და დაშალონ რელიგიური თავყრილობა? ესეთი ურჩხული როარი საქართველოს ეკლესია სახელმწიფოში არის შევარდნაძის დამსახურებას ლომისწვილი მიუძღვის სააკაშვილს, ამათო საერთოდ ლომისწვილი და ეხლა ამ პანდემიის დროს მივიღეთ ის, რომ სახელმწიფო არ არის და სახელმწიფო ვერ ზრუნავს თავის იმაზე, რა ქვია, პანდემიის დროს ვერ იცავს. როგორ უნდა იზრუნოს, ბასილ, ეგ მითხარი, თქვენ ხო თვითონ ხვდებით, რომ მორჩილებაც არ იქნება, ბძანების შესრულებაც არ იქნება, არავინ არ დაშლის რელიგიურ თავყრილობას, ხო? როგორი საშიშროებაც არ უნდა იყოს. მე კი მეჩვენება, რომ რელიგიური უფლებები რეალიზაციის დრო პანდემიის დროს არ არის, მით უმეტეს როცა სახში შეიძლება ეს რეალიზდეს და არა გარეთ საშიშროების მომატებული ფორმით. ხო ნახეთ რა თქვა, შინაგან საქმეთა მინისტრმა თქვა, რომ ის ხალხი ყველაზე უკეთესად იცავს წესო, ნუ აი აბსურდული სისულელე, ხო ნახეთ რაც თქვა. ჩვენზე უკეთესადო. ასაცოდავებული ადამიანის ტყუილი, რომ ისიც კი ვერ მოელაპარაკა, გავიმეორებ, რომ დილას გადაეხადათ და ეხლა თქვა რომ შეკუჩდნენო, ამას ამბობს, ხო? აქ უნდა გამოსულიყო ჩვენი მორწმუნე ინფექციონისტები და ეთქვა რომ ეს კაცი არის სულელი. შინაგან საქმეთა მინისტრი შეკუჩდნენო ეკლესიაში და კანონი არ დაირღვევა. მაგათ უნდა ინფექციონისტებზე უნდა კითხოთ. მოსმენილი გაქვთ ინფექციონისტებს რა აქვთ ნათქვამი? ეხლა გადავალ ინფექციონისტებზე, ხო, ეხლა გადავალ ინფექციონისტებზე. მე რო ყოფილიყავი ინფექციონისტი, ხო, და თუ მართლა მისტიკა უნდათ, მე ვიფიქრებდი, რომ ღმერთმა იმიტომ გამაჩინა და იმიტომ გამხადა ინფექციონისტი და მთელი ცხოვრება იმიტომ ვიცხოვრე, რომ აი ეხლა ამ პანდემიის დროს დავეხმარო ჩვენ ერს. ჩვენი ინფექციონისტები სიცოცხლეს წირავენ მართლაც და ის 4 ადამიანიც, ვინც სულ გამოდის ტელევიზორში, ისიც წირავს სიცოცხლეს ერთი ხელით და მეორე ხელით წყალში ყრის. თავის ღვაწსაც, თავის თავგანწირვასაც და თავისი კოლეგების თავგანწირასაც. ეს პაატა იმნაძე ერთი მხრივ ამბობს, რომ უნდა თავს მივხედოთ, მოუვაროთ და მეორე მხრივ საუბრობ რომ ეკლესიაში არ მისვლაზე, რატო ეს მართლმადიდებლობის დევნაო, საპატრიარქოს იმით ტერმინოლოგიით. მეორე მხრივ ასევე ამბობს, რომ თუ თავისუფალი დრო მექნება, აღდგომის წირვაზე წავალო. შემდეგ უკვე ეთქობა უთხეს, რომ რეებს ლაპარაკობთ და თქვა, რომ ხალხო, თქვენ არ მიხვიდეთო და მეუფეები და ეკლესია დავიცვათ ვირუსისაგან. ჯერ ესეთი იმდენი არის მის, რომ ეკლესია, მეუფეები და აგურები კი არა და შენობები, ეს ხალხი არის, რომელსაც მისი მოვალეობა რომ ვირუსისგან დაიცვას. ქალბატონ იეზუგბაი ამბობს, რომ პატრიარქი როგორც მაკურებს, ისე ეს რომ ხალხს ესმის, მე ინფექციონისტმა იცით რა უნდა ქნას, ახლა უნდა გამოდეს და აბახანა ტექით სმენაზე, გადმომეცით მე ხელისუფლება, ჯარი მე დამემარჩილოს და მე რასაც გეტყვით ის გააკეთეთ იმპერატიულად. ამიტომაც ბატონი რასაც ფაუჩი აკეთებს ამერიკაში ფაქტიურად ის ტრამპზე პრაქტიკულად, აი ღია ანტიტრამპისტულ ერთიან ასე ვთქვათ ბრიფინგებს ზეც კი ტრამპ შენიშნებს აძლევს. აი, რასაც აკეთებს ამერიკის მთავარი ექიმი მაგალითად. ბატონი, მე ამირან აღარ მახსოვს გვარი. გაგვარი აღარ მახსოვს. გამყრელიძე. ყველაზე უფრო მკაფიო ამირან გამყრელიძეა პირდაპირ უნდა ვთქვათ. ყველაზე მეც ის ბედავს და ყველაზე მკაფიო ამირან გამყრელიძეა ჩემი აზრით. პანდემიის დროს მთავარი ინფექციონისტი ესე არ უნდა ლაპარაკობდეს, რომ მე უნდა ვეახლო და იცით შეიძლება დაიმფექცირდება, ერთი ყოვზით ალბათ დაიფექცირდება. ალა, ნუ მე შემილია, რა შემილია, მარტო რეკომენდაცია მიმ. ესეა ლაპარაკი არ შეიძლება, იმიტომ რომ ის მრევლი ისეაც არ უჯერებს კარანტინს და როცა ინფექციონისტი ვისაც თელის საქართველოს შეცინებს, ესე ლოგინის და მიედმოედება და აი მე ვეახლები პატრიარქი იქნება რა. უნდა თქვას იმპერატიულად როგორც გენერალმა. უნდა თქვას გააკეთეთ ეს სასტრაფო და არ დავინახოთ იმას რა ქვია. და დაემორჩილოს ეკლესიაც მათ შორის ამ იმპერატივებს. ინფექციონისტები რატო არ გამოდიან და თქვენო წავიდნენ ეს ხალხი და ჩვენ ვილაპარაკეთ ეს გააკეთეთ ეს გააკეთეთ. კაცო, როგორ შეიძლება აბა ესეთი რაღაცა. ეხლა მე გამომწე ერთი ნაზირა. ბასილ, იქ მამა ბასილ თქო ბოდიში, ჩავრჩი, წარსულში. ბასილ, იქნება ჯობდეს რომ მედიამ საერთოდ თემა მოხსნას, მარტო კრიტიკული დისკურსი დატოვოს. მოდით მოკლე 4 შეკითხვა, ბოლო შეკითხვებს დაგისვავთ და 1-2-3 წინადადებით მიპასუხეთ თითო შეკითხვაზე, ხო? პირველი, რა უნდა ქნას ეკლესიამ, რა იქნებოდა სწორი? ბასილ ყობახიძე, როგორ ფიქრობს? 3-4 წინადადება გისმენთ? არა, მე ერთი ნაზირა უნდა დავასახელო. ეს ადამიანი არის ახლა. ჯერ დაასახელეთ, მაშინ მეორე გადავალ კითხვებზე. ეს ადამიანი არის ხელისუფლებაში და პირდაპირ ეთელში უნდა უწოდოთ ნაძირალა, იმიტომ მაგან აი მე ჩემ თავზე დიდი წარმოდგენა, ჩემს თვითიცის რა სიბნელეში არის საპატრიარქო, ჩემსავით იცის. ვიზა ლაპარაკობთ, ვიზა.
აი ხო და ეხლა დავასახელებ და რატო უწოდებ? სოზარ სუბარზე? ნუ აი სოზარ სუბარი, რომელმაც განაცხადა, რომ გუბერნატორები მიპატაკენ, რომ ძალიან კარგად დისტანციას იცავენ, ესე შეიძლება, ეგ ნაძირა დაიდა. ესე შეიძლება ლაპარაკი ამით უხსნის უნთებს მწვანე შუქს, რომ ოი არაფერი დიდი არ არის, რევოლუცია იქ მიდის, იმიტომ რომ არც ინფექციონისტები არ განგაშისარებს არისხებენ, არც ხელისუფლება არ არისხებს განგაშისარებს და სად არის? სად არის? პიკ დისტანციას იცავენ, აბა ჩვენს დისტანციას ვიცავთ ჯვარ-ჯვარ წმინდა ფუ ერთი კოზით ხო ის ხო არ დაიფინცები, მანდ უკვე ის არის ჯადოსნობა და მაგია არის. აი ამ დღეში ვარ ჩვენ. ეხლა მედიას რაც შეეხება, ძალიან დიდი შეცდომაა, რომ ეს არის საგანგებო მდგომარეობა, ეს თქვენ მედიასაც. აჰა. ეხლა ყველა სხვა მედიას რომ ესეთი ობიექტური, ფსევდოობიექტური და რეპორტაჟული ისა, რომ რას მოგოდავენ ეს ღდლები და ისა რა ქვია, პირდაპირ რომ ამას რომ ტირაჟირებთ, ხო? ამას რომ ტირაჟირებთ, ეს არის დანაშაული ასე. აი ტირაჟირებთ, რას ნიშნავს? ჩვენ ხო კრიტიკულადაც ვაფასებთ ამას, აბა რა უნდა გავაკეთოთ თქვენი აზრით, როგორ უნდა მოვიქცეთ? მოდით დაუბრუნდეთ ჩვენს მოკლე შეკითხვებს. მედიას იქნება მან ვასილ მოკლედ დაგისვავთ შეკითხვებს და ამით დავამთავროთ. მედიაზეც კითხავთ. მაგრამ ჯერ დავიწყოთ ეკლესიით. ვასილ კობახიძის აზრით, როგორი უნდა იყოს ეკლესიის ადეკვატური რეაქცია? 3-4 წიანდება, თუ შეიძლება მითხარით. გეტყვით, ერთ წუთს როგორმე მომცეთ, მეჯერ გეტყვით, რომ ადეკვატურად ბოლოში მოგცემთ ყველას შესაძამებლად დროს, კი ბატონო. არა, ეხლა უნდა თქვა. აი თქვენ ესე იგი მედია ამას პირდაპირ ტირაჟირებს. მედია ყოველგვარი კომენტარის გარეშე და ესეთ აი რა უნდა ქნას მედია მაშინ მითხარით გავანებოთ ეკლესია მედია რა უნდა ქნას მაშინ ის მითხარით რა უნდა ქნას ეს კეთდება უკვე მხოლოდ თქვენ არხზე აი მე როგორიც უნდა საერთოდ ეხლა პანდემიის დროს ისეთი რეპორტაჟები და ისეთი სიუჟეტები მხოლოდ თქვენ არხზე კეთდება და ამას აკეთებს თენგო გოგოტიშვილი აი როგორც თენგო გოგოტიშვილი აკეთებს მე ვერაფერს ვერ დავუმატებ აკეთებს იდეალურად აჰა. გასაგები. ანუ თქვენ სხვა მითხარით მე. ჩვენ კრიტიკულად ვაფასებთ ამას, რასაც ეკლესია აკეთებს, მაგრამ თქვენ ფიქრობთ, რომ შეფასებაც კი არ უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ ტირაჟირება არ მოხდეს ამ როგორც თქვენ თქვით სხვა ეთერში ბოდვის. ამაზე ვსაუბროთ? ამ თქვენ ეთერში დასვამობ, რომ ეს არის შაუბნელი ბოდვა და მოწოდება ადამიანების დახოცვისაკენ ჩვენი დედა ეკლესიისაკენ. ეს ერთი. მეორე, პანდემიის დროს ჩემი აზრით არ უნდა გაკეთდეს ტირაჟირება იმ ხალხის სასულიერო პირების, ვინც მოუწოდებს ადამიანებს სიკვდილისაკენ. აქ არც ეგენი უნდა განიდევნო. მიღებულია თქვენი შენიშვნა, ჩემი აზრით სწორი შენიშვნა. თუმცა ჩვენ მართლა კრიტიკულად ვაფასებთ ამას ყველაფერს, ყველაზე კრიტიკული არხივართ, რეალურად კრიტიკული შეკითხვების დასმისთვის გავიარეთ ჯოჯოხეთი, მოდი 9 შრე. არ შეგვიხოს არა? ეხლა რა უნდა გააკეთოს, რა ქვია, სახელმწიფომ ხო ეგ კითხეთ? სახელმწიფოს არაფერს და მეორე ხელისუფლება, მეგენი მითხარით, ხო? ეკლესია თვითონ არაფერს არ გააკეთებს. ხო ხედავთ, რომ ისიც არ დათმო, ისიც არ დათმო, რომ არა, წესით რა უნდა გაეკეთებია? აი, წესით ვასილ რა უნდა გაეკეთებია? შეიკრიბა სინოდი და რა უნდა ეთქვა? ეს მითხარით, ყველაზე სწორი რა იქნებოდა? ბაღაპეზე უნდა ელაპარაკა, უნდა ეთქვა, რომ რიტუალის მნიშვნელობა არა, ქრისტემ თქვა, რომ ადამიანისთვის კი არის. ის არის, რა ქვია, შაბათი ადამიანისთვის არის და არა ადამიანის შაბათისათვის. უნდა ეთქვა, რომ აბა დავკეტოთ ეკლესიები, უნდა ეყიდათ საკვები და გაჭირებული ადამიანებისთვის, ვისაც ფული არა აქვს და ასე შემდეგ და ვისაც არა აქვს სახლი, ის დაესახლებინა სალსახე კელიებში, მონასტრებში ან დაექირებინა სასტუმროები და გაეკეთებინა ქველმოქმედება და ასევე ის ადამიანები, ვისაც მაგის ვაჟკაცობა აქვთ, სანიტრებად წასული იყვნენ, ის სასულიერო პირები და ბერმონასტრები სანიტრებად წასული იყვნენ ამას. შესანიშნავი პასუხია. აი როგორ გითხრათ რა, აი ესე წარმომიდგენია მეც ეკლესიის როლი ჩემი და ქვეყნის ცხოვრებაშიც. მართლა ფანტასტიკური პასუხია. მართლა ყველაზე მნიშვნელოვანი შეკითხვა და ყველაზე მნიშვნელოვანი პასუხი ეს აღმოჩნდა. ვასილ, ისეთი რამე თქვით, მეც ესე მგონია, რომ ეკლესია რიტუალური მოწოდებებით კი არ უნდა ყოფილიყო, ზუსტად ეს უნდა გაეკეთებინა, დახმარებოდა სახელმწიფოსაც და ხალხსაც. და ბოლოს, სახელმწიფოსგან რა
გავრცელოდებით თქვენ ამ წუთში იმოცემულობებით, რომელიც გვაქვს მრევლის და ეკლესიის სახით. როგორ უნდა მოიქცეს სახელმწიფო? სახელმწიფოს ძალა არ აქვს. არ აქვს ძალა. დაინახა რომ არ აქვს. არ აქვს ძალა. აი მოიქცეს. იდეალური ვარიანტი რა არის? მოიკრიბეთ ძალა. და რა ბატონი ძინა ივანიშვილს, ბაძინა ივანიშვილს. ჩვენი ექიმები ხო მაგას ეხლა დრო არ არის ხო? ჩვენი ექიმები მაგას ხო იმას რა წამას ხო ეხლა ვერ გამოიგონებენ მაგის საშუალება არა. ამიტომაც ჩუმად უნდა აიღო ის 100 მილიონი და მიეცა საპატრიარქოსთვის. და ეთქვა რომ აღაშენ ფული. არავინ არ იცის ვის რა მისცა. აა რატომ უნდა მიეცა საპატრიარქოსთვის? საპატრიარქოსის უნდა მიეცა ფული და კიდე ოქროებიც უნდა მიეცა და მეტი სხვა გზა არის? რო გაიჩუმებია? არ საშინელებას ვლაპარაკობთ. 100 მილიონი ჩემი აზრით არავისთვის არ მიუცია. ძალიან დიდი მადლობა. და ამ ინტერვიუსთვის ახლა ყური გაგეთიშებათ და რო არ ჩათვალოთ რომ გაგეთიშეთ ეთერი, ერთ წუთს გაძლევთ შეჯამებისთვის და მიმართვისთვის მაყურებლისთვის და ძალიან დიდი მადლობა, უბრალოდ ყური გაგეთიშებათ და ეთერიდან გავდივართ. 9:00 საათი უკვე იყავით ეთერში, ერთი წუთი და შეაჯამეთ და ძალიან დიდი მადლობა, ფანტასტიკური ინტერვიუ იყო ჩემი აზრით. რაღაცაში გეთახმებით, უმრავლესობაში უბრალოდ რაღაცაში არ გეთახმებით, უმრავლესობაში კი, მაგრამ შესანიშნავი ინტერვიუ იყო. ძალიან დიდი მადლობა და ერთი წუთი შევაჯამოთ, ვასილ. ერთი წუთი არის ეს, რომ ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენ ეკლესიას უნდა ადამიანების მსხელში წიგო. ეს არის ფაქტიურად სიგიჟე. ამიტომაც მეც და ჩემმა მეგობრებმაც სათავართ, რომ ნორმალური ადამიანისთვის, მაგრამ ეხლა სიგიჟე არის ნორმალურობა, გიჟური წინადადება უთხრათ. თუნდაც ადამიანების დახოცვა ბელს თავი დაანებონ, მაშინ და მე ჩამოვალ, მოვალ მაგათ საპატრიარქო ტაძარში დამაიფიცირონ ან მეუფეებმა სავატყოფოში წარწავალ და იქ ტანჯვაში მოუკვდები და ჩემ გარშემო იცეკონ თავის რიტუალური ცეკვები და ეთუ ეს ესეა მომ. მოკლავთ ესე გამოდის. არ ყოფნი რამდენიმე ჩემი მეგობარიც წამოვა და აჰა შეგვიწირონ ჩვენ. ძალიან გაბრაზებული ხართ ვასილ, ძალიან მესმის. მესმის ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ ინფიცირებისთვის, არა, ისე ჩამოდით, ძალიან გვაკლიხართ. მადლობა არაჩვეულებრივი ინტერვიუსთვის, წარმატებები თქვენ.